მოგესალმებით პატრიცემულო რადიო მსმენელებო, მოგესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს შაბათია, 5:00 და ვიწყებ ჩემს საავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალ, ხოლო მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანენა ნიკოლაიშვილი. Ვიქნები თქვენთან ერთად 50 წუთის მანძილზე. დღევანდელი გადაცემის თემა არის მასწავლებელთა როგორც დაკვირდით საკადრო პოლიტიკის რეფორმირების კორუფციული სქემა, ანუ მას მოკლედ თუ ვიწყვით, მასწავლებელთა სქემა კორუფციულია. გადაცემის სტუმარი ბრძანდება ბატონი დავით ფერაძე, განათლების ომბუდსმენი, განათლების ექსპერტი, პედაგოგი. Მოგესალმებით ბატონო დავით და დიდი მადლობა რომ მობრძანდით. იცით, წინა შაბათს ჩვენ გავხსენით სეზონი, ჩვენი სეზონი და იქ გავაკეთე ალბათ 5-6 წუთიანი განცხადება, რომ მომავალ შაბათს, აი დღევანდელ დღეს ჩვენ გავმართავდით პედაგოგებზე და კონკრეტულად მასწავლებელთა პროფესიული განვითარების სქემაზე საუბარს. მე ზაფხულში, როდესაც ვიყავი შვებულებაში, არაერთი ზარი მივიღე როგორც პრაქტიკოსი მასწავლებლებისგან, ასევე უფროსი და წამყვანი მასწავლებლებისგან, რომლებიც გადიოდნენ გამოცდებზე და ითხოვდნენ ისინი, რომ გადაცემა ჩამეტარებინა, ასე ვთქვათ, შვებულების დროს. Შემეწყვიტა შვებულება და რატო, მოდი დავსვათ კითხვა. Წინა სეზონზე მე ჩავატარე 40 გადაცემა და 40 გადაცემიდან 35-ზე მეტი მიუძღვენი და თქვენ იყავით ხშირად სტუმარი და მიუძღვენი ამ მასწავლებლის პროფესიული განვითარების სქემას. ძალიან სამწუხაროა, ჩემო კოლეგებო, და ვერც ერთხელ ვერ შევძელი ამ 35 გადაცემაში რომელიმე თქვენთაგანი მომეყვანა, განსაკუთრებით პრაქტიკოსი მასწავლებლები და არა მარტო პრაქტიკოსი. Ანუ ყველა ერიდება, ყველა იმალება და ყველა, არ ვიცი, გონიათ, რომ ჩვენ გასაკეთებელს სხვა არ გააკეთებს. Და ჩემდა გასაოცრად, როდესაც ეს გადაცემები გაზიარდა სხვადასხვა ჯგუფებში, მე ვნახე რამდენიმე ჯგუფში ეწერა სხვადასხვა კომენტარები, რომ რატომ, რა შედეგები მოაქვს ამ გადაცემას, და იქვე იყო მათი პასუხი, კითხვას და პასუხიც, რომ არაფერი არ იბრძვით საკმარისად, ანუ ჩემზე ამბობენ, აქციებია საჭირო ბრძოლისათვის და ასე შემდეგ. იმედს გვიჩენთ, შემდეგ არაფერი არ ხდება, ყველაფერი ისა. Და ახლა მე მინდა კითხვაზე კითხვებით, ასე ვთქვათ, კითხვები შემოგიტრიალოთ. როდესაც აქციები ტარდებოდა, აი ზუსტად ბატონი დავით ფერაძე რომ ატარებდა აქციებს, და როდესაც ჯერ კიდევ სისტემიდან არ იყო გასტუმრებული არც ერთი მართლაც პროფესიონალი და პრაქტიკოსი მასწავლებლები, როდესაც ჯერ არავინ არ იყო გაშვებული, 7000-ზე მეტი იყო, ხო? Რამდენი ადამიანი გამოდიოდით, რამდენი პედაგოგი გამოდიოდა აქციაზე? 100-მდე. ამას, როდესაც მე ჩემს შესავალ სიტყვას მოვრჩები, მერე ბატონ დავით ვკითხავ. Ანუ აქციებზე არ გამოდიოდით. 99.99% იმალებოდით და არ გამოდიოდით. Და ახლა მე რო გავმართო აქციები, გამოხვალთ, ეს არა მარტო სისტემიდან გასტუმრებულ პედაგოგებს, არა ყველა უკანონოდ კანონსაწინააღმდეგო და გაშვებული, სხვათა შორის ის 15000 პენსიონერი მასწავლებელიც კანონსაწინააღმდეგო და გაშვებული. Და ვინც ხართ ახლა მოქმედი მასწავლებლები, ერთი, ორი ასეულიც, არა, ორი ასეული არა, ერთი ასეული არ არის მენტორი, დანარჩენი ყველა გარეთ ხართ 70000 მასწავლებელი გამოსასვლელი. ბოლოს და ბოლოს ეს სქემა რომ დავასრულოთ. Რამდენი გამობრძანდებით გარეთ? Ისევ ალბათ
ასამდე ან 200-მდე კაცი. Ასე რომ, როდესაც 2015 წელს პირველი სქემის, როდესაც პირველად დამტკიცა და პირველი სქემის ანალიზი გავაკეთე და მოგიწოდეთ, რომ არ ჩართულიყავით სქემაში, არ გასულიყავით, გამოგვეხატა ერთად პროტესტი, მაინდამაინც გარეთ გასვლა და აქციები არ არის საჭირო, შეიძლება სიტყვიერათაც გამოვხატოთ ეს პროტესტი ადგილებზე სკოლებში, როდესაც ის სქემა შემოდიოდა და როდესაც ქალბატონი მანენ რატიანი და სამინისტროს და მასწავლებლის პროფესიული განვითარების ცენტრის წარმომადგენლები რომ დადიოდნენ და დახონდათ ეს სქემა მთელ საქართველოში და რომ არაფერს არ ეუბნებოდით თქვენ და არ უწევდით წინააღმდეგობას და მე პირადად მიწვეული ვიყავი უფრო სწორად მაშინდელმა მინისტრმა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების ქალბატონმა თამარ სანიკიძემ მთხოვა რომ ჩართულიყავი იმ საექსპერტო ჯგუფში რომელიც ამ ზამზარეულ სქემას მოიწონებდა ან დაიწონებდა და მე სამინისტროს და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის ყველა ხელმძღვანელ მუშაკთან და ექსპერტებთან დავრჩი პირისპირ ასე ვთქვათ დავიწუნე ეხლა თქვენ რასაც უჩივით ამ ცნებას სქემას მე მაშინ 2015 წელს ვუთხარი მაგრამ მე დავრჩი მარტო მე მოვდიოდი ამ შეხვედრებიდან გეუბნებოდით თქვენ რომ რასაც გამოიწოდა ეს სქემა იყო ხელოვნურად შექმნილი სადამსჯელო სქემა როგორ არ უნდა წავიდეს წინ კარიერულ საფეხურზე მასწავლებელი როგორ არ უნდა აიმაღლოს სტატუსი როგორ ღაც ძალადობრივი გზებით გააჩერონეს ხელოვნური ბარიერები ასე ვთქვათ დაუგონ მასწავლებლებს რატომ იმიტომ რომ ძალიან ცოტამ აიმაღლოს სტატუსი და ძალიან ცოტა ფული გაიცეს ასე ვთქვათ სახელმწიფო ბიუჯეტიდან. Აი ეს იყო მთელი დედა არსი. Და ამით რომ ჩვენი უფლებები და პედაგოგების უფლებები და საერთოდ ადამიანები ვარ ჩვენ ადამიანის უფლებები უხეშად ირღვეოდა, ეს მათ ყურად არიღეს. Მე ერთმა ადამიანმა ეს გავაკეთე, ვიბრძოლე, ჩემი აზრი დავაფიქსირე და მე ხლა გეტყვით აი დღეს უამრავი რამ ნაწილი წამოვიღე და გაჩვენებთ და გზადაგზა კიდე მოვიტან მთელ რიგ დოკუმენტებს და გაჩვენებ რაც ანუ თქვენ სვამთ კითხვებს თქვენ რო არ დასვათ კითხვა თქვენ რა გგონიათ რომ მე არ სვამ კითხვას რატომ ვაკეთებ ამ გადაცემებს. რატომ ვაკეთებ მე ამ გადაცემებს? თქვენ თუ გონიათ, რომ უმრავლესობა თქვენთაგანი არც ესეთ რაღაცას ვიტყვი, ხა თქვენ ვერ წარმოიდგენთ. მე აი აქ ხელფას არავინ არ მიხდის. მე ამას ვაკეთებ საზოგადოებრივ საწყისზე. რატომ ვაკეთებ? იმიტომ რომ ჩემ ქვეყანას ჭირდება. იმიტომ რომ განათლების და მეცნიერების სისტემაში მიდის ეგრეთ წოდებული რეფორმები, რომელიც ხასიათდება მხოლოდ და მხოლოდ გრევის სინდრომით და თუ ახალი რამ იქმნება, ეს არის ძალიან ცუდი. როგორც განათლების სისტემის მუშაკებისთვის, მოსწავლეებისათვის, აღსაზრდელებისათვის, სტუდენტებისათვის, უმაღლესი სკოლის და სტუდენტებისათვის პროფესიულ ტექნიკური სასწავლებლის ყველასთვის ცუდია და იქ დასაქმებული პროფესორ მასწავლებლების აღზრდელების თუ ასე შემდეგ. აი ამიტომ ვაკეთებ ჩემო ძვირფასებო. რა მოყვება ამ გადაცემებს ძალიან ბევრი რამ. ახლა თქვენ თუ საერთოდ არაფერს არ გააკეთებ თქვენი თავის დასაცავად, ვერავინ ვერ მოგეხმარებათ. იმიტომ რომ როდესაც კოლექტიურად აზრის გამოთქმა იყო საჭირო, მე თქვენ არ დამიჯერეთ. და როდესაც სამინისტროს ხელმძღვანელი მუშაკები დაბრძანდებოდნენ მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის და ეს სქემა უნდა შემოეტანათ, თქვენ ხმა არ მოიღეთ. მაშინ 80.000-მდე პედაგოგი იყო და ერთი პედაგოგი არ წავიდა წინააღმდეგი. ერთი მე ვიყავე. დანარჩენი ხმას არ იღებდით. ან იყო რაღაცა ძალიან მცირე პროცენტი, რომელიც იწონებდა ამ სქემას.
შემდეგ გზადაგზე იცულებოდა სქემა და მე ვაკეთებდი ანალიზებს და გაძლევდით სამოქმედო გეგმას. Და რას აკეთებდით? თქვენ კვლავ და კვლავ მაინც მიყვებოდით ამ კორუმპირებულ და ადამიანის უფლებების და კონკრეტულად მასწავლებლის უფლებების დამრღვევ სქემას. Როცა პენსიონერებს უშვებდნენ მაშინ საერთოდ სამსახურებიდან, მირეკავდნენ თუ რომ ცარ დაერეკათ ისედაც ანტიკონსტიტუციური იყო ეს და ყველაფერი და გააკეთეს კანონ საწინააღმდეგოდ. Რომ ვეუბნებოდი რომ ხალხნო აი გავაკეთოთ ას ღონისძიება, მივიდეთ აქ, მივიდეთ კანცელარიაში, იმიტომ რომ ეს მთავრობის დადგენილებით კეთდება და ამ სქემაზე მინისტრი არ აწევს ხელს და საქმეზე რომ მიდგეს სამართლებრივად მინისტრი არ არის ამაზე პირველი პასუხისგებელი, პირველი პასუხისგებელი არის საქართველოს მთავრობა და კონკრეტულად პრემიერ მინისტრი. 2015 წელს ბატონი ღარიბაშვილი იყო, შემდეგ გამოიცვალა უამრავი პრემიერ მინისტრები, ისინი ცვლიდნენ, შექონდა ცვლილებები და ახლა ამჟამად არის ისა. Არა დაიმალნენ, იმალებოდნენ, რატო იმალებოდნენ ეს პენსიონერ მასწავლებლები და შემდეგში ეს პრაქტიკოსი მასწავლებლები? Არა, არ მოგცეს უფლება არც მე და არც ხვებს რომ აქტიურად დაგვეცვა ამათი უფლებები. 10000 პენსიონერი პირველ ეტაპზე რო გაუშვეს, 10000 ადამიანის ადგილზე რომელიც ფულს იღებდა, კი მართალია ჩემთან ტიროდნენ და ისა რა ქვია, ძალიან მეწოდებოდნენ, მაგრამ როდესაც ვეტყოდი რომ აი წავიდეთ, ვიბრძოლოთ ერთად, ეს გავაკეთოთ, ის გავაკეთოთ, არაფერზე არ წამოვიდნენ. შეიტანეთ სარჩელი, ვუთხარი, აი ეს მუხლები უნდა გასაჩივდეს, არავინ სარჩელი არ შეიტანა და რაღაც. Მე არ ვიცი ამ მდგომარეობას რა ქვია, მე აუცილებლად მოვიწვევ აქ ფსიქოლოგებს, ადამიანის ფსიქოლოგია რო კარგად ესმოდეს, აი კონკრეტულად ამ მიმართულებით ვინც მუშაობს, მე მოვიწვევ ფსიქოთერაპევტს და დავეკითხები ეგ რა არის ეს შიშის ასეთი მდგომარეობა, შიშის სინდრომით შეიძლება მასწავლებლებმა იარსებონ? ან რაში გვჭირდება ჩვენ ასეთი შეშინებული მასწავლებლები? როდი შეშინდნენ მასწავლებლები? მასწავლებლები შეშინდნენ, როდესაც მუდმივი უვადო შრომითი ხელშეკრულებები შეუწყვიტეს. ეს მოხდა 2005 წლის 12 მაისს, როცა მიიღეს ზოგადი განათლების კანონი, ეს იყო ნაციონალების მართველობის პერიოდში და იმის მერე ხართ შეშინებულები. Ну, ვიბრძოლეთ და ეხლა არის უფრო მრავალწლიანი ხელშეკრულება, ხალხო, მაგრამ როდესაც უმეტესობა დაიწყებთ აქტიურ ბრძოლას, ვერავინ ვერ გაგათავისუფლებთ თქვენ ათასობით ადამიანს. Да, ბატონო დავით, აი თქვენ ძალიან კარგად იცით, ზოგი დირექტორს ემალებოდა, როდესაც თქვენ თხოვდით, რომ მასობრივად გამოსულიყვნენ, ზოგი პროფკავშირებს ემალებოდა. ეხლა ასეთი კითხვა მაქვს, თქვენ ფულს ძალიან ბევრი იმ მასწავლებლებიდან, ვინც სკოლაში მუშაობთ, უხდით პროფკავშირებს. Და პროფკავშირები თუ არ დაგიცავთ, ვინ უნდა დაგიცვა თქვენ? კი ბატონო, მე ვიჯექი მთელი ზაფხული და მთელი ზაფხული კი არა, ეს არის 60 გვერდიანი დასკვნა. წამოვიღე კიდე და ისინი ვინც მიწერთ რომ იმედს გვისახავთ, მე კი გისახავთ იმედს და მე ბევრჯერ მომიქცევია და მიმიქცევია ყურადღება ხელისუფლების წარმომადგენლების და კუთხეში მიმიწყვდევია და ბევრ ცვლილებებზე წასულან, მაგრამ თქვენ რას აკეთებთ? თქვენი უფლებების დასაცავად, თქვენი თავისთვის და თქვენ სხვისი უფლებებიც უნდა დაიცვათ. აი ამას მთელი ნახევარ წელზე მეტი წერდი, ეს არის მთელი დისერტაცია. დისერტაცია ამაზე დიდი მოცულობის არ არის. შემდეგ არ დამეზარა, მოვძებნე და წამოვიღე. თქვენ გააქვთ წაკითხული? გინახავთ ვინმეს? ერთი დამიკავშირდით და მითხარით, ვინ კითხულობდით ლამის 4 თვე ქვეყდებოდა საქართველოს პრემიერ მინისტრს მიუმართე ღია წერილით. თქვენ იმალებით
ისე რომ არავინ გერჩიდა. Მე პრემიერ მინისტრს მივწერე და ვუთხარი ის რომ ეს არის კორუმპირებული. Ანუ პრემიერ მინისტრს უთხარი რომ კორუფციაში ხარ ჩართული და კორუმპირებული დოკუმენტი დადები და იმას მოაწერე ხელი და უჭერ მხარს მეთქი. Რომელი თქვენთაგანი ეთქვის ამას ღიად პრემიერ მინისტრს? Თან 4 თვის მანძილზე ნაწილ-ნაწილ გადიოდა აი ეს დასკვნა. მასწავლებელთა საკადრო პოლიტიკის რეფორმირების პრობლემები. Პირველი ეს ახალი სქემა და მასწავლებლების სკოლებიდან გაშვების პროცესები. Ახალი და ძველი პროგრამების მონაწილე მასწავლებლების დისკრიმინაცია. ვარდების რევოლუციის იდეები ქართული ოცნების მასწავლებელთა სქემაში. Შემდეგ მასწავლებელთა გამოცდის ვადების ასახვის ხარვეზი კანონმდებლობაში და სკოლებიდან გაშვებული ათასობით პედაგოგი. Შემდეგი მასწავლებლობის ათასობით წართმეული უფლება და მთავრობის არასწორი ქმედებები საგამოცდო ვადების განსაზღვრასთან მიმართებაში. Შემდეგ მასწავლებელთა ახალი სქემა და საგნობრივი ჯგუფის არასპეციალისტი პედაგოგები დაკომპლექტებული თანამედროვე სკოლა. Შემდეგი მასწავლებელთა ახალი სქემით სახელმწიფოს მიერ განხორციელებული უხარისხო სწავლება და სკოლებში ჩაშლილი სასწავლო პროცესები. Შემდეგ მასწავლებლობის მაძიებელი სკოლის ნგრევის ერთ-ერთი ფაქტორი. ისეთი ფორმით, რა ფორმითაც ესენი თავაზობდნენ და არა ჩამოყალიბებულ სპეციალისტი რომ შედის და იმას აერთიანებენ მაძიებლების იმაში, რა ქვია, იმას არ გულისხმობ მე ისეთ მაძიებლებს. Მასწავლებლობის მაძიებლობით ფორმალურად ჩამქრალი პედაგოგთა დეფიციტის ხანძარი. Ანუ არასპეციალისტები რომ შეიყვანეს მაძიებლებად და ორი წელი, ანუ მაგისტრი მასწავლებლები რომ გაგიშვეს როგორც პენსიონერები, ასევე პრაქტიკოსი მასწავლებლები და მაძიებლებად. Bat კიდევ სკოლებში შეყავთ ისეთი ადამიანები, რომლებიც საერთოდ არ არიან სპეციალისტები და ორიწლიანი ვადა მიცეს მერე ministris ბძანებაში შეიტანეს ცვლილება ეს დაამატეს და მე აი ასეთ მაძიებლებზე ვსაუბრობ. Მასწავლებლობის მაძიებელი ანტიკონსტიტუციური და ანტისახელმწიფოებრივი მოქმედების გეგმა და მასწავლებლობის მაძიებლობის პროგრამა დანაშაულებრივი სახელმწიფო საგანმანათლებლო პოლიტიკის ნაწილი და კერძო სკოლებთან მიმართებაში și გაქვთ კიდევ ავცელებთ იძულებით ჩართულობა მასწავლებელთა სქემაში და კერძო სკოლების ავტონომიის დარღვევა. Აი ასეთია მოკლედ და რა მოყვა ის რომ საერთაშორისო ორგანიზაციებმა ახლა გამოცდები ვინ ჩააბარა და ვითომ კონკურსები როტარდება. Აი ნახეთ საერთაშორისო საზღვარგარეთის სახელმწიფოები არა ერთი საერთაშორისო ხუთი სახელმწიფო იყო ჩართული და ჩაატარა კვლევა პედაგოგთა დაქირავება საქართველოში. ეს კვლევა არის უარყოფითი. პირდაპირ ხელისუფლებას ამხელს ნეპოტიზმში, ქრონიზმში, პატრონაჟში, რა ვიცი, კორუფცია და ყველანაირი ფაქტებია აქ განხილული. ვინც გამხილა და ისაუბრა. Აი ეს მოყვა იმ ჩემ კრიტიკას, რომ ჩატარდა კვლევა. Შემდეგ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ეფექტიანობის აუდიტის ანგარიში ეს როდესაც მოვიდა ბატონი ღარიბაშვილი, აი ესენი გახდა მისთვის ცნობილი. Მე ამას წერდი გახარიას. აი მაშინ როდესაც ცოტა ხანში გადადგა გახარია. ბოლო ორი თვე წერდი, მაგრამ ვინიცოდა თუ გადადგებოდა და ღარიბაშვილს რომ დახვდა ეს და რაღაცნაირი ასე ვთქვათ საშუალებებით კულუარულად მივაწვდინე ხმა პრემიერ მინისტრს, აუდიტი სამსახური შეუშვა. მაგრამ ღარიბაშვილი არ მიეკუთვნება იმ მაფიოზურ კლანს და თქვენ წარმოიდგინეთ არც ჩხენკელი და არც ერთი ჩვენი
განათლებისა და მეცნიერების მინისტრი. Ეს კლანი დიდი ხანია შექმნილი მაფიოზური, ასე ვთქვათ, კლანი, რომელიც მოდის იმ ხელისუფლებიდან, მანამდეც იყო სააკაშვილის ხელისუფლებამდე. რა თქმა უნდა, აქ ღერძი ძირითადი ამ კლანის ერთი და იგივეა, გეტყვით ამას ამ გადაცემის მსვლელობის დროს, და ამ მინისტრებს კიდევ აყენებენ დარტყმებს. Da, პრემიერ მინისტრებსაც, აი ეს რომელ მაფიოზურ კლანზია საუბარი. Აი კონკრეტულად მასწავლებლის მომზადება, მასწავლებლის პროფესიაში შესვლა, მასწავლებლის კარიერული წინსვლა, აი რასაც რა აი ეს საკითხები რომ ეხება, აი ამაში არის დიდი კორუფციული სქემა აწყობილი და მიმდინარეობს ეს. Ვინ უნდა დაშალოს ეს თუ არა ჩვენ ერთობლივი ბრძოლით? აი ეს მინდოდა მეთქვა და კიდევ სხვა რაღაცებს, მაგრამ ეხლა ძალიან როარ გამეგზავდა სიტყვა ბატონო დავით. მოდი იცით რითი დავიწყოთ? აი მიტინგებს ითხოვენ ეხლა და გამოსვლებს ითხოვენ, მე დამიწერეს იქ კომენტარებში რომ ისა. კი ბატონო, მაგას რა ჯობია? დავთქვათ დღე და გამოხვალთ. გამოხვალთ ათასობით მასწავლებელი? ახლა ხო ყველას გეხებათ. ასი კაცი და 200 და თუ გით 500 რომ გამოვიდეს, ან 1000. ეს საქმეს არ უშველის. 5000-იც რომ გამოვიდეს. იტყვიან აი 50000 მოწოსო. მეც კიდე 55000-ო. მოგესალმებით. რამდენი ადამიანი გამოდიოდა? ყველაზე მაქსიმუმი როცა გამოვიდა, ეს იყო 300 კაცი პარლამენტთან, მინდა გითხრათ და მაშინ მას ის შედეგი მოყვა, რომ 7000 კაცი? 7000 კაცი და თუმცა ის შედეგი მოყვა, რომ შემდეგ ჩვენ ერთად ჩავერთეთ მართალია მეკნაკლებად უშედეგოდ იმ საპარლამენტო განხილვებში და სხდომებში, რომელზეც ჩვენ ამაზე წინათ ჰქონდა კიდეც საუბარი. მოყვა ის შედეგი, რომ ერთი წლით შენარჩუნდნენ მაშინ კადრები. ახლა მე მინდა შემოვერთეთ თქვენ პათოს, რა თქმა უნდა, შემიძლია გითხრათ, გითანაგრძნოთ, ძნელია, როდესაც ამდენ საკუთრს ისმის ადამიანი, ეს ჩემ თავზეც ნახე, თუმცა მე მესმის ამ ადამიანების მდგომარეობა, რომელსაც ხვალგოკმაპურის წართმევის ალბათობა დაუდგებათ, მესმის, მაგრამ ახლა ყველა ჩვენი დადანაშაულება ამ საქმეში ცოტა რაღაცა უხერხულია, მით უმეტეს აი ამ ხელა წნეხების ფონზე. გარდა იმისა, რომ ახლა თქვენ რასაც ლაპარაკობთ, რომ ეს გავაკეთეთ, რა თქმა უნდა, მე შემიძლია ძალიან ბევრი მაგალითი მოვიყვანო. ერთ-ერთი სერიოზული ალბათ ის იყო, რომ ბევრი თანამდებობის პირი გადავიმტერეთ, მათ შორის შემიძლია თქვა მინისტრი დავასახელო, მინისტრის მოადგილე შეეწირა ამ ამბავს კი ბატონო, მაგრამ ალბათ შინაგანად მტრულად იქნება ჩემს მიერ დამოკიდებული განწყობილი. ბერიკა ერთ-ერთი ინსტიტუტა ისეთი აღმოჩნდა, რომ პირში ვაკრიტიკებს, მაგრამ არა აქვს ეს განაცხენების შედეგი. ეს არ იყო მარტივი ფორმა. მე არ ვფიქრობ, რომ ეხლა ჩვენ, მე თქვენ უკანონად დავიხიოთ, გახსოვთ თქვენ ეხლა იყო პერიოდი, ბილია ჯავჯავაძეც იზარდა, ღმერთო ჩემ ეს ხმა ტკბილი გამაგონე ჩემს მამონშო. არ იყო იმ დროს, მაგრამ ალბათ ილია ჯავჯავაძეს არ დაუყრია ფარხმანი და ჩვენ დიდი საბაზია ფოტოსინი უნდა იყვნენ. შეიძლება მარტო 2-3 კაცი, მაგრამ გაგრძელდეს ეს ბრძოლა, თუმცა რაც თქვენ თქვით, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ მასობრივად აქ არ არის ეს რაღაცა პოლიტიკურად ანგაჟირებულობა, ეს არ არის ვიღაცა პარტიულობისადმი მიკუთვნებულობა, არაფერ შუაში არ არის, თავიანთ კანონიერ ინტერესებს იცავენ. მე დღესაც ვფიქრობ, რომ სრულიად უკანონოდ გაუშვეს ეს ადამიანები, ანტიკონსტიტუციურად გაუშვეს და გარკვეული გავლენებიც აქვთ მათ საკონსტიტუციო სასამართლოზე. ამიტომ დღეს ერთ-ერთი რაც შეიძლება გააკეთონ ჩვენმა პედაგოგებმა, მე დავეთანხმები ამაში, ხლა გრძელობენ, რომ არ ჩავრთულა რაკამდე, რომ მივიდნენ თუ არა საკონსტიტუციო სასამართლოსთან, გააპროტესტონ თუ არა და მოითხოვონ თუ არა, და რა თქმა უნდა მივიდნენ ბათუმში, რა თქმა უნდა გააპროტესტონ და მოითხოვონ დაჩქარება იმ უკანონობის განხილვისა, რაზეც ეს საკონსტიტუციო სარჩელი არის შეტანილი. და ამ ხრივად ჩვენ ძალიან მაქსიმუმი გავაკეთეთ. მე რა აერთხებ თქვით, ახლაც გავიმეორებ, ძალიან ბევრი ადვოკატი ამ საქმეს არ იღებდა, ძალიან ბევრმა თქვა უარი, იმიტომ რომ სახელმწიფოსთან დაპირისპირებას მოერიდა, ვინც დაგვეთანხმა ძალიან დიდი კოლოსალური თანხები დაასახელეს. ჩვენ ვიპოვეთ, ესე იგი, შედარებით ოპტიმალური ფასი და თქვენ წარმოიდგინეთ 7000 მასწავლებლის საქმიდან აი ამ ადვოკატს თანხა აუკრიბა, ასე ვთქვათ, პირდაპირ ამ ფასის მნიშვნელობით მხოლოდ 10%-მა. ხო წარმოიდგინეთ, და შემდეგ ამას, ესე იგი, კორუფციულ სქემაში და ფულის ფლანგვაში ჩართულმა საბჭოურმა პროფკავშირმა
სახელი დაარქვა, რომ თქვენ ფერაზემ დაგყუპათო, როდესაც თქვენ აქციებისკენ მოგიწოდებთ და იარეთო ეხლა ნიკოლაიშვილთან ტელევიზიაში და დაუჯერეთო ფერაზემსო და დღეს თურმე დაგირიგებდნენ სტატუსებს, რომ თქვენ მაგათვის არ დაგეჯერეთ. აი წარმოიდგინეთ, ეს საიდან მოდის, ეხლა თქვენ რა ლანძღვაგინებაც მოისმინეთ. ეს მოდის მისგან, ეს მისი, რა ქვია, მიყოს ხომ ტერმინის გამოყენება, ნარატივია. მან ასე ვთქვათ დააქეზა ეს ხალხი, როდესაც ლანძღვაგინების კორიენტელი აიყენებინეთ, მაგრამ მე მინდა მოვუწოდო ამ ადამიანებს თავშეკავებისაკენ, კვლავ ერთობისაკენ, არამარტო პრაქტიკოსებს, არამედ შემდეგ სხვა კატეგორიის, სხვა სტატუსის მასწავლებელს, რომელსაც შემდეგ ვისაუბრებთ ალბათ, ასევე თქვენ მინდა რომ ესე ვთქვათ, დიდად არ დაგწდეთ გული, იმიტომ რომ ეს მაინც და მაინც ალბათ მასწავლებლებიდან არ მოდის, უფრო როგორც უკვე გითხარით, წამქეძებლებიდან მოდის ეს ყველაფერი. ეხლა რაც შეეხება შემდეგში რა იქნება, როგორ განვითარდება მოვლენები? სანამ მაგას დავიწყებდეთ, დათო, როგორ განვითარდება მოვლენები, მეც მინდა მაგას შევეხო. იცით რა მინდა გითხრათ? აი გაოცებული ვარ, მართლა სპეციალისტებს უნდა ვკითხო, ფსიქოლოგებს, ფსიქოთერაპევტებს, რა ვიცი, აი არაერთმა პენსიონერმა მასწავლებელმა ორი წლის წინ რო გავიდნენ, იმიტომ რა ქვია, სისტემიდან რო გაუშვეს, პირველი თაობის მასწავლებლები ხო გაუშვეს. და მირეკავს მასწავლებელი და მეკითხება რაღაცებს და განუმარტე რა, საათების აღება უნდოდო და დაბრუნება სკოლაში და ვასწავლე რა გზებით უნდა მისულიყო დირექტორთან და მოითხოვა და მე ვუთხარი და დამეხმარეთო, გესმით? ამიტომ დამირეკა და მე ვუთხარი, კი ბატონო, მითხარით გვარის სახელი, ჯერ ისე გელაპარაკებიან ჩემთან, როცა რეკავენ, რომ არც ახალს ამბობენ, არც გვარს, და ტელეფონითაც, რომელი ტელეფონითაც რეკავენ, მათი არ არის ეს ტელეფონი, გესმით? მეუბნებიან, რომ ეს ან ჩემი შვილისა, ან დეიდაშვილის, ან ნუ ვიღაცის, მეზობლის და რაღაცა. და მე ამ ხელს უთხარი, რომ დაგეხმაროთ. პრობლემას არ წარმოადგენდა, იმიტომ რომ მე სხვათაშორის მადლობა მითხრა, უთხრა დირექტორებს და რესურს ცენტრის ხელმძღვანელებს, ჩემთან რომელმა მასწავლებელმაც დარეკა სხვადასხვა რეგიონებიდან, არა მარტო ახლა, არამედ მთელი წლის მანძილზე და წინა წლებშიც და ეხლაც, მე ვისთანაც დამირეკია და თუ კი ოდნავ რაიმე საშუალება ყოფილა, აბსოლუტურად ყველა დადებითად ოპერატიულად წვეთ საქმეს და ამ ხალს უთხარი, რომ დაგეხმაროთ გვარი სახელი, სკოლა და თქვენი დირექტორის გვარი სახელი მომეცი. და არ მომცა. და როგორ დაგეხმაროთ მეთქი, მე უთხარი. აი, ამას რა ქვია? ეს უკვე არის რაღაცა კლინიკური შემთხვევა. და უფრო მეცაც გეტყვით, იცით? აი სანამ გაიხსნებოდა სეზონი, სატელევიზიო სეზონი, აი ბოლო კვირაში გახშირებული ზარები მქონდა. და დარეკა ერთმა ძალიან სანდომიანმა ქალბატონმა, ისეც სასიამოვნო ხმით და საუბრით. და მესაუბრება, არის მასწავლებელი ვარო, თქვა? და ძალიან სასიამოვნო და რატო არ გაგქვთო ეს გადაცემებიო და მე ვთქარი, შეგულებაში ვარ მეთქი და არ შეიძლებაო ეხლა ამ შაბათს რომ ჩაატაროთო, არა, მე ვთქარი, შემდეგ მომდევნო, ანუ რომელი, ესე იგი 12 სექტემბერს იქნება გადაცემა მეთქი და არა 10 სექტემბერს იქნება და არა 3-ში მეთქი. კარგითო და მე ვთქარი, თქვენ ვიმძანდები, ნუ მესაუბრებო და პრაქტიკოსებზე და მე ჩავთვალე, რომ პრაქტიკოსი მასწავლებელი იყო და ნუ რაღაცები ხა ღმა დრო შევედი საუბარში, მომეცით მეთქი თქვენი, ჯერ რა წესია, როდესაც ურეკავ ადამიანს სახელი და გვარი, უნდა მიესალმო ხო და გვარი და სახელი უნდა უთხრა. და ვეკითხები ამ ქალბატონს და არა, ნიშნულობა არა აქვს ჩემს გვარს და სახელს და რატომ მეთქი, მე ვთქარი და იმიტომ რომ მე არ ვარო პრაქტიკოსი მასწავლებელი. აბა ვიხართ მეთქი და პრაქტიკოსი მასწავლებლების ჯგუფმა მთხოვაო, რომ მე თქვენთვის დამერეკაო და მეთხოვაო, რომ გადაცემა 3 სექტემბერს ამ შაბათს ჩაატარეთო და თანაცო ვიკრიბებითო, ანუ ისე კულუარულად და მინისტრ ჩხენკელთანო ჩაგვიწყოთ შეხვედრაო. აი, იცით როგორ გავბრაზდი? ხალხო, დარეკვასაც არ კადრულობთ, სხვას არ ეკინებთ. იცით რატო ვერ ეკავდნენ? ეს ის ჯგუფი იყო, ეს ის ხალხი იყო, ვისაც მთელი წელი და მე იმ ქალბატონს უთხარი, თქვენ, მე ვარო უფროსი მასწავლებელიო, ამ ქალმა მითხრა.
Da, me vutkhari rom itsit metkin tsina sezonze 40 es ar sheidzleba. Producerii is khatri ver gamitekha tore rogor sheidzleba skolamdelebze ver gamarte propebze ver gamarte universitetebze erti da ragatsa sva temaze kide narkotikuli sashvelebebi tu ragatsa is azartuli tamashebebshe ai 5 ode 3 ode gadatsema zliv shevakotsitse goli 38 gadatsema chalatare 40 dan kargi tken rogor khshirat mqavdit stubda da qovltvisas tken ertsi da igive stubars kho ver mogvetsavdit ver tken moiqvane vin mi-a camde, da versme vermovi joane, da im calbaton sutkhari, ai ase gadaetit mag practicosi masavlebleblebi gubs metkin da tkuen imito garekineben metkin, rom tkuen rato ar kitxet ro tito rato ar rekaven chemtan metkin. Ai ez dato ra. Ho, ez aris. Ez gamakebi da. Masobrevi shishis sindromi, masobrevi shishis romelit ar ari marto praktikosebshi, es aris masavlebleblebis damakhasietebeli shishis faktori. Are ძალიან კარგად მართვადია, ძალიან კარგად იყენებდა ამას წინას სახელმწიფო რეჟიმი, წინას რეჟიმი და ეხლაც კარგად იყენებენ. Უფრო მეტიც, ეხლა თქვენ წეგან თქვით ეს ტერმინი, ეხლა მოგვარგეს ფსევდო კონკურსები, სადაც ჩართული მსგავსი რამე განათლების განყოფილებები რო იყო ხო გახსოვთ იქ კომუნისტების ეპოქაში. დიახ. იმ დროსაც არ ხდებოდა რომ სამინისტროს წარმომადგენელი ჩარეულიყო რომელიღაცა კონკრეტული სკოლის რომელიღაც საგნის პედაგოგის შერჩევაში. Დღეს ხედან სამინისტრო, რესურს ცენტრი, მასწავლებლის პროფესიული განათლების ცენტრი და არ ვიცი პროფკავშირი საერთოდ რატომ უნდა იჯდეს იქ პროფკავშირის წარმომადგენელი. Მე ვიცი ძალიან ბევრგან დირექტორებს მოსწონდათ ეხა მართლა ნორმალური კადრი. Მე ვიცი ეს პირადად ჩავატარე ამის გამოძიება და ვერ თავისი კადრი ვერ შეიყვანეს დირექტორებმა. თავი დირექტორებმა ვინ ეკითხებათ? ვინ ეკითხებათ? დირექტორი არის არჩეული პიროვნება და სამინისტროს მიმართავ ხახნო სკოლები ავტონომიურია. Canoși, ce ai credet? Scola are autonomiuri. Tari dane pe timp directore. Da, ești, ești. Da, parlamentul de tu ar da urechevel. Meri e bidan, sacre bulu e bidan, da. Heli supleba tu, ache de opoziția, tu poziția. Deputate bidan, iseni, tu tam dane pe timp directore. Zali, e nec cadre pe zaihoane directore. Mati დასაყრდენები შედის სკოლებში, მე ვფიქრობ ეს არის რაღაცა პოლიტიკური თამაში, რომლებიც აპარებენ ამგვარად ალბათ და გარკვეულწილად შეიძლება სახელმწიფო გადაადგილებისაც ემზადებინ არც ეს არის გასაკვირი, იმიტომ რომ არ თითქმის არც ერთ სკოლაში, ხა მე არ ვამბობ რაღაც მაღალმთიან რეგიონებში, არც ერთ სკოლაში, განსაკუთრებით დიდ ქალაქებში, სამინისტროს გარეშე რიგით პატარა რაღაცა სპორტის მასწავლებლებსაც კი ვეღარ შედის უკვე. ვიგ ეკითხებათ ხახნო თქვენ? სკოლა არის ავტონომიური. Დაბრძანდით თქვენ საქმეს მიხედეთ. გააკონტროლეთ სტანდარტების შესრულება და თქვენი საქმე გააკეთეთ. Სახელმწიფო კონტროლი ანგარიშებს რო წერენ დირექტორები წელიწადში ორჯერ ზოგადი განათლების კანონის თანახმად რო ევალება და თაროებზე რომ არის ის შემოწყობილი მინისტრი ხო ვერ წაიკითხავს 2600 სკოლის ანგარიშს წაიკითხეთ თქვენ ხო აი ესეთი მდგომარეობა საერთოდ მე მინდა ჩემო ძვირფასო კოლეგებო გითხრათ პატრიარქი ხშირად ქადაგებს ხოლმე ამაზე უმადურები არ უნდა იყოს უმადურება არის ყველაზე დიდი ცოდვა. Da, ქალბატონო, მანანა მინდა რომ მოვასწროთ როგორც ჩვენი ფარსი გამოცდების განხილვა, რომელიც ჩატარდა ეხლა ზაფხულში გულის. Მოდი, ეგ კი, მაგრამ მე დავსვამ ეხლა კითხვას და გავცეთ პასუხები როგორ განვითარდება და მე განვიხილოთ ის ტესტი შინაარსი. Რა მოელის სკოლაში დარჩენილ 10000-ობით მასწავლებელს? Tu e schema ar შეიცვალა. Ეს კორუმპირებული schema tu ar შეიცვალა. Თქვენი ხედვით. Თქვენ გულისხმობთ უსტატოს მასწავლებლებს, ხო? Აბა, საერთოდ. Მოდი ვთქვათ, რომ ზუსტად ამ გადაცემების დამსახურებაა და ზუსტად დავითის ბრძოლის და ჩვენი ხალხის ბრძოლის შედეგია ის, რომ
აი ეს რაც წავიდნენ დათმობებზე ეს და თუ გით ზოგადი განათლების კანონში რომ არის შეტანილი და მადლობა ნამდვილად ამისთვის დირექტორებს მადლობა უნდა გითხრა ამისთვის ეხლა მათ შეეძლოთ არ დაეტოვებინათ მას და გამოიჩინეს და სამინისტროც წავიდა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა დათმეს ეს აი ჩვენი ბრძოლის შედეგია ვინც მისვამთ კითხვას რომ რა მოყვა ამასო აი ჩემი გადაცემების და ჩვენი ბრძოლის სამინისტრო წავიდა ამ დათმობაზე და თქვენ ისეთ რომ პარლამენტის კომიტეტში თქვენ რო ჩვენ წავედით დათმობაზეო და ერთი წამო დავდგა მერე ეს რა ამ გადაცემებს რა თქმა უნდა კომიტეტი უყურებს ამ გადაცემებს მოდით როგორ განვითარდება ეხლა ეს თემა შეიძლება ეხლა გეგმა უბრალოდ იმ გეგმამ გადაიწია ჩვენ თვით რომ მოახერხეთ ეს დაგვეტოვებინა მაგრამ გეგმა რაც მათში დევს გადაიწია ჩანაცვლდებიან ესენი ამას წყალი არ გაუვა იმიტომ რომ მიმართ თუ ესეც ჩუმე იქნება მიმართულება აქეთ არის აღებული ესენი ჩანაცვლდებიან რაც შეეხება სტატუსებს ეს უსტატუსებს დარჩენილი მასწავლებლები ეტაპობრივად არა მე მაინტერესებს უფროსი რაც შეეხება რაც შეეხება უფროსს და წამყვან მასწავლებლებს მე მინდა მე მიხარია რა თქმა უნდა თუ ვინმე მის სიყვარი გადალახა მაგრამ ვერ მხვდები რა ეზეიმებათ იმიტომ რომ ისინი გახდნენ წამყვანობის ან მენტორობის კანდიდატები და არა წამყვანები და მენტორები რაც გულისხმობს რომ შემდეგი 3 წლის განმავლობაში მინიმუმ 3 წლის განმავლობაში მათ რაღაცა პრაქტიკული კიდევ ძველებური სპექტაკლები, რაღაც თამაშობები, ბიუროკრატიული ქაღალდომანები უნდა მოაგროვონ. ან გახდებიან და ან არა. ან გახდებიან და ან არა. ესე იგი დროში ისევ გაწელვა ხდება იმისა რომ ფინანსური ზრდა არ მოხდეს და სახელმწიფო ზრდა არ მოხდეს, შემდეგაც რო ვერ გახდებიან კიდე ხარ ვიღაცები ვინც კორუმპირებული სქემათ პირობლად ხდებიან რა თქმა უნდა სულ არც გამოსთა ჩაუბარები ეხლა თქვენ ისეთ ადამიანები მაგალითად მენტორებიც გახდნენ წამყვანებიც გახდნენ სკოლამ ჩააწყო საქმე სამინისტროს და ვითომ რაღაც აქტივები ქონდათ ვითომ რაღაცა არაფერი არ ქონდათ არაფერ არ არიან გამორჩეულები რომლებიც უბრალოდ ხელით მოწერით გახდნენ მენტორები ან წამყვანები და ეხლა ვიღაცებს ჭკუას არიგებენ აქეთ და მყავს ისეთი მენტორები არასოდეს არ მითქვამს მე ეს მაგრამ თვითონ ხელისუფლებისგან ვიცი მე სამინისტროს მაღალჩინოსნებისგან და ისა რომ არიან ისეთი მენტორები რომლებიც საერთოდ გაკვეთილს ვერ ატარებენ. დიახ, დიახ, დიახ. ვერ ატარებენ და სკოლას არ უნდათ ისინი და ბევრგან დაუშვათ. თქვენ როგორ გონიათ პატუცემულო კოლეგებო ეხლა დანერჩენებს მიმართავ. რამდენხანს გააჩერებს სახელმწიფო და თქვენ გონიათ არ შემოიღებენ სტატუსის ჩამორთმევის პროცედურას? დიახ, აუცილებლად შემოიღებენ. შეიტანენ ცვლილებებს და სწორიც იქნება. თუ არსებობს სტატუსი მუდმივად არაფერია ეს პროექტი აქვს ეს პროექტი აქვს ჩემი თვალით იქნება რაღაცა დააშავა იმას რომ სტატუსი ვერ უნდა ჩამოართო ჩემი თვალით ან არატარებს ისეთ ხარჯს რომ გაკოტილებს სტატუსი არ უნდა ჩამოართო რა თქმა უნდა ჩემი თვალით მაქვს ნანახი ეს პროექტი ეს მონახაზი არის რომელიც შეიძლება ნორმატიულ აქტად გადაიქცეს ცოტახანში ხო აი ესეთი და ეხლა რაც შეეხება უკვე იმას კიდევ რა პროცესები განვითარდება აი ერთად ეს იქნება და ჩაანაცვლებენ მათ ესე ვთქვათ იმ დასაყრდენი ძალებით იმიტომ ერევა დღეს სამინისტრო ამ საქმეში სხვათაშორის შერჩევის კრიტერიუმებში უკვე სტატუსი ნაკლებად არის მთავარია იყოს სამინისტროს კადრი და ახლა ის უფროსი იქნება თუ წამყვანი იქნება თუ მენტორი იმას აღარ აქცევენ ყურადღებას და მთავარია ესენი შევიდნენ სკოლაში. ახლა უახლოეს ხანში დაიდება ალბათ როგორც იქნება გამოცდები დირექტორებისა მაგაზეც მუშაობენ რა ფორმით იყოს რომ არ გაეპაროთ არასასურველი პირები ამ სერტიფიკატ დირექტორების სერტიფიცირებასთან დაკავშირებით ძალიან დაგვიანდა სხვათაშორის ეს არის ნონსენსი. რო წლები დირექტორის სერტიფიცირება არ გვინდა რა ჩვენ აი ამ საკითხზე კი ბატონო დაასრულეთ აზრი. ხო და რა მაგას გულისხმობ ვინც შეძლებს დარჩენილები ამათ ცვლილებას, მაგას ვამბობ, მასწავლებლების ცვლილებას და გადახალისებას, მერე უკვე სერტიფიცირებულებიდან ისეთებს შეუშვები, რომელსაც დაევალება, რომ შენ უცხო ხარ ამ სკოლაში, არ გიცნობენ და ნუ ვინც არასასურველია, უნდა გავყაროთ სკოლიდან. სავარაუდოდ ალბათ მასწავლებლების რაოდენობა სადღაც 40-45000-ამდე დარჩება საქართველოს სკოლებში და ეგ იქნება ჩვენი რეალობა. მაგრამ ძალიან მცირე რაოდენობით მოგიმატებენ ხელფასებს. ანუ ხახნო, ნახეთ მე რომ ვისაუბრე შესავალ სიტყვაში მახეებზე. თავიდანვე ეს როგორც კი პირველად მივედი სანიკიძემ თქვა სხვათაშორის მაშინდელმა მინისტრმა რომ იბრძანდი და მასწავლებლის პროფესიული განვითარების ცენტრში იყო ჯერ დახურული შეხვედრა და განხილვა და მე მისული ვიყავი იქ მინისტრმა თქვა როგორც ექსპერტი და მე ვუთხარი რომ მასწავლებლებს უქმნით თქვენ ხელოვნურ ბარიერს.
იმიტომ რომ როდესაც სააკაშვილის დროს შემოიტანეს სქემა, ნუ ამათმა რაღაცები შეიცვალეს, მაგრამ იდეა ერთი და იგივეა და სააკაშვილმა 8 წლით ადრე გააფრთხილა ჯერ ერთი პედაგოგები, რომ ფიქსირებული დრო კანონში ჩადო, რომ ამ და ამ წელს, ამ რიცხვში და ამ თვეს მე თქვენ გაგიშვებ, თუ გამოსდებს არ ჩააბარებთო და ამათმა კანონიდან საერთოდ ამოიღეს ვადა და თქვენ აი სარჩელი მარტო იმაზე შეგიძლიათ შეიტანოთ, რომ ვადა არ არის კანონში დაფიქსირებული და 10,000-ობით პედაგოგი გაუშვეს. 10,000-ობით. კანონში შეტანილია 71-ე მეორე მუხლი, რომელიც ამბობს, რომ ნებისმიერი სპეციალობის ადამიანი არ აქვს მნიშვნელობა მას ჰქონდეს დამთავრებული რომელიმე ისეთი საგნის სპეციალობა, რაც შედის ეროვნულ სასწავლო გეგმაში, ანუ არასპეციალისტი შეყვავს, ხოლო მაგისტრი და ან მასთან გათანაბრებული პირი მასწავლებლები ქუჩაში გამოყარეს. Tu gidis pensionrebi, tu gidis praktikosi masavleblebi da tu gid tkve ras gagiketeben ekhla. Ase gakhot gamostaze chagimtsareben qvela zapkhus, gamokhvalt mere, araferi arikneba zalyan mtsire protsents. Imas gamen rakvia gadagalakheneben da samagierod es klani, es mafiozuri klani, gamotsdebi uprosi masavleblebisvis, gamotsdebi tsamqvani masavleblebisvis, gamotsdebi mentori masavleblebisvis. Gamotsdebi madzieblebisvis, gamotsdebi 60 კრედიტიანი პროგრამებისთვის, გრანტები ცალკე. მაშინ როდესაც ექიმების, ინჟინრების, საბუნებისმეტყველო დარგების სტუდენტის მომზადება ღირს 2250 ლარი, ესენი ნახე ორ მაგს აკეთებენ. 60 კრედიტიანი პროგრამა ცალკე რატო უნდა იყოს განფასებული და ცალკე რატო? რომ აბარებს ადამიანი მათემატიკურზე, ფიზიკურზე, გეოგრაფიულზე, ქიმიურზე, ბიოლოგიურზე თუ ასე შემდეგ, ის უნდა გახდეს 2250 ლარი არის დაწესებული, ორჯერ 2250 ლარი, ესე იგი 4500 ლარი აწესებენ ესენი. გამოცდები მასწავლებელთა უფლობის მოპოვებისათვის, შიდა და გარე დაკვირვებები, ყველა დოკუმენტის იკვლევებია თუ რაღაცები თუ გაკვეთილი ისინი სქემები, ესენი მატრიცები რიგონებენ რაღაც ახალ რაღაცებს და ამ დოკუმენტების მომზადება ყველაფერი ფული. ფული და 2 წლის წინ ვიანგარიშე 1 მილიარდი ლარი იყო ამოღებული თქვენი ჯიბეებიდან, მასწავლებლის ჯიბეებიდან. აი კერძოდ რომ რეპეტიტორებთან ემზადებით თუ აი ამ ტრენინგებს რომ ყველაფერ სახელმწიფო ვერ ატარებს თუ რაღაც. რაც შეეხება ამ ტესტების შინარს, ჯერ ერთი რა გააკეთეს? მასალებს ავცელებდნენ, ამაში გახდებინებდნენ ასეულობით ლარებს, დაგიდეს 8000 ფურცელი, როგორ უნდა დაუდო მასწავლებელს? და იქიდან არაფერი არ იყო გამოსული. და იქიდან 10%-იც კი არ იყო. და ამაზე არა გაქვთ პროტესტი. მოდით ერთი განვიხილოთ ტესტის შინაარსი, რაღაცა ნაწილები, ფრაგმენტები. კი ბატონო, რაღაც ფრაგმენტები განვიხილოთ, რაღაც მონოლითური მდგომარეობა გვჭირდება აქ ცოტა რომ გავიაზროთ. ხო, აქ არის ახლა, ესე იგი, იყო არჩევით ბოლოიანი ტესტები, რამდენიმე კატეგორიის იყო და ახლა საზოგადოება დაინახავს, რა კავშირი აქვს ამ ყველაფერს ახლა მასშტაბებლობასთან. აი ნახეთ, საგანმანათლებლო პროცესში წერია ტესტში აქტიურად ინერგება უნივერსალური დიზაინის პრინციპი და ჩამოთვლითაგან მრავალნაირი მოწოდების რეპრეზენტაციის უზრუნყოფის პრინციპი, რომელში ასახულია. ეხლა უნივერსალური დიზაინის პრინციპი საერთოდ ზოგადად გულისხმობს იმას, რომ გარემოში არსებული სივრცეები, ნივთები, რაღაცები ყველასთვის მორგებულად იყოს გამოყენებული და ეხლა ამას სკოლაში როგორ გამოიყენებ თურმე. Და აი აქ წერია, რომ თურმე ეს პირველი პასუხი არის სწორი, რომ იქ თუ გაკეთდება, მოიცე როგორ წერია, მასწავლებლის შესწავლილი მოთხრობის წარდგენისას გამოიყენება ილუსტრაცია, შემდეგ აჩვენა ამ თემაზე შექმნილი ანიმაცია და ასე შემდეგ. ეს ყოფილა თურმე პასუხი. აი მაგალითად, ეს უნივერსალური დიზაინის ეს პრინციპი, რომელიც აქ არის ახლა შემოთავაზებული, გამოადგება თქვათ ჰუმანიტარული დარგის მასწავლებელს. აი რაში გამოადგება თქვათ მათემატიკოს და თუ მათემატიკოს გამოადგება, მაშინ მათემატიკოსი აქ შემოხაზავდა მეორე პასუხს. და მთლიანობაში რა კავშირი აქვს ახლა ამას მასწავლებლის სტატუსთან დაკავშირებით? მინდა გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგ ტესტზე თუ შეიძლება. მესამე ტესტიაო თუ რომელია? კი ბატონო. გადავიდეთ შემდეგზე. აქ წერია, რომ დემოკრატიული კულტურის კომპეტენციებს შორის ერთ-ერთია გაურკვევლობისადმი შემწყნარებლური დამოკიდებულება ჩამოთვლითაგან, რომელი დესკრიპტორი მიგვითითებს, რომ პიროვნებას აქვს ზემოთ დასახელებული. აი რა შეკითხვაა ახლა ეს?
Descriptori. Descriptori aris, agatar lexicuri erteuli. Ho, ședalo ce le dați erero, romelic în adeba upro aris sori, romelic în adeba și este abame vama asta, nu acat smere arceul aris agat pa unda, velaze nișnelovani, spălaze metate sa abneu sa dame, rastișina sunt prom nișnelovani, nacleb nișnelovani, vispis rogorad nișnelovani, da, vispis arad nișnelovani. Gada, uite ce mdec teste tu șeid leba. Acat, ce mdec teste și țeria rom. Masăulebel ta profesiuli gândurile ciclii moiți sau sape xurebs. Romel ta thanundeuruli gavla urgenul copz mis efectianobas. Chamotul de angar romeli thanundeurubă. Vei laze martebuli. Masăulebel ta profesiuli gândurile ciclii. Răs nicișne ușcă laze martebuli se. Vigatist twis. Aișele ba sape xurebi. Man dagec murcir mizani moi picrosda. Miznit daicros daicros. Vigatist twis. Aișele ba masăulebel ta ciurubă gansaz rozcir. Vigatist twis. Aișele ba masăulebel ta ciurubă gansaz roz. Acide cerie ro mai dema istorme copilaies. Gepas Sucheru mustalte să ciurbe bici dădgina aris turme pirueli da thawari. Şem de câte gada vide tușeile ba mei cobrebom. Ho aici şe sabam însoba. Şe sabam însoba şi co struli discriminatia. Este gîm năhet cu înxla unda moipo unda este gîm şe otri sap etridan unda misi şe sabam misi. Pasuchi moedzebna competenție miroțere încet. Ho magram tu strulat xvelat şe usabam ebda. Mașii nigevda își adămeni ertculas. Ai rătăm, ai pucat. Iknă pirvels, meores gasta, sori pasuche. Dar rătăm unda gaiteza, otrivestu sori pasuche. Tu ar dește discriminare, tu ar dăuți din nurs. Când auzi că chemde că tu romeli mesi cu teba, chemde că este tu șeile ba. Ho, aiechla es, ico. Este că UNESCO, Roisets, Gamarta, Shehvedra, Oman și tu arstebi, ikmere șei mușaveți documente, democratiuli, competenție. Da, ehla, master, ești, tomeru, ești, competenție, tu mi-ai ceabarun, ești, documente. Unda icodes, domnule, rata unda icodes, fizicis masalebelma, chimis masalebelma, dar nahe tu ceriatru, aia că dacă am un dinare, ai să aristezi, am competenții, tavare, irebule, pe vite, acțere, strategia, romelis, dacă hmarebat, mustalebs, canuvitarot, conflictis, mogoare, bizunar, da, se șemde, dar nahe tu ceri, rugur dama pe nulata, moțemul, da, aleba. Democratiul culturist, competenții, dau pleba, saci rua, mustalul, tamu, ca la gheburi, schorebi, ce am ca la gheburi, are în document ce țări Europa, irichit, mustalul, tamu, ca la gheburi, snobiere, bitunde, ce am ca la gheburi, democratiul competenții, da. Amat dauriez, dauriez, da, abonies, este mustalul, bel, da, mere, dau aleba, sa ardu, dra, categorii, smoitani, smoit. Es ratunda, e chlap, cuat, kide, vimi ore, fizicis, mustalul, este, tu știi, bă, kide, verti, nahotta, erti țali, nahotta, ce baton, ai erti țali, nahotta, ai chlap, ure, negobrebo, ai nahotta, ai gulit, ca baton, manana. Turme, eseti, dava leba, unda mise, mustaules, eseti, acțeri, ero, mustaules, adzlebi, mase, dava leba, soda, romel, unareps, ca numite, gere, sefti, sakatul, și dava, ero, cen, are eseti, sakani, mukalake, globaluri, mukalake, ora, zgulis, mums, imas, rome, segi, adamiani, roisat, na, ahzardos, scola, aram, holo, tavis, kvehanis, da, tavis, pire, din interes, din gaunire, telik, asobriovis, mukalake, tunda, ahzardos, da, ai, ai, dava leba, ramdena, ta, ahzardis, mas, ai, am dava leba, da, uite, mi-aș fi absolut mustalem. Romeli mustavle și eu sunt sehlan davaleba sa. Ez rar, ez rakat, ez rubav șeutano, ai randeni gaigeb sa. Ai seti categorii, este bimovida, da mere turme zogma, tu gadala hada vigat sam gaget, ai rașe ita si scolași. Risi momcem, ama gana vitara mustavle beli, ai tkvent, kvit, tu ne hai gagu hore tamasta, gana vitare bide tuar aseti categorii, este bim, mustavle beza, șezi zinde tuar mas rames, ez abda obda si sulele. Ce vei? Unde am ovit hovot? Colegebo, rom vihot tanim de vrulebi. Ai am de ni gamut stebi rom ce am obtuale me. Rasargebos paulops da vin paulops am. Ai sclani, vin ceabu de bulia, da vin sargebos. Ai am de ni gamut sta rom da canona. Am gamut steps ho tanhevi cirdeba. Am gamut steps ho momzadeba cirdeba. Anu biuget idan moit hoven puls. Am treninge bisatus. Magis garda, quella treninge, suverce atares, vercerti biuget iverga utreps amas. Amitom eseni itreba kerzo organizatie bis, arasam torobo organizatie bis mokmedeba. Es arasam torobo organizatie bi visia. Visia da magatia. Da, ac chartule biarien, cheli suple bi scoade scoaște odan. Da, me mai de mai argulis cu pro marto cheli suple ba. Opoziția, politicuri, politizire bulia es asa tot cuat businessi.
მასწავლებლის მომზადების უნივერსიტეტში, შემდეგ განვითარების, ჩამოყალიბების, პროფესიაში შეცვლის, კარიერული წისვლის, ეს არის მთლიანად კორუმპირებული და პოლიტიზირებული და საერთაშორისო ორგანიზაციებია ჩამოთვლილი. სხვა დროს ჩავატარებ და აი დაწვრილებით იქ განვიხილოთ ეს კორუფციული სქემა. Da, puls იღებენ, როგორც გრანტები, ასევე სახელმწიფო ბიუჯეტიდან. Da, vid vehmarebit მასწავლებლებს, არაფრით არ vehmarebit, პირიქით თავიანთ ბიუჯეტს, წირ ბიუჯეტს ვახარჯინებთ მასწავლებლებს. Da, გრანტებს ხარჯავენ კიდევ ისა რა ქვია. Da, წლობით გაგრძელდება ეს. Ამიტომ ეს რო გავწყრიტოთ, უნდა მოვიგონოთ და ბრძოლის გზა, ახალი გზა. Da, დავიწყოთ რაღაციდან უნდა დავიწყოთ. Ერთი რომ უნდა მოვითხოვოთ რომ ეს სქემა შეიცვალოს, მაგრამ კონკრეტულად რა. Პროფესიაში სანამ შევა ადამიანი, ხო ამბობენ რომ რეგულირებადი პროფესიაა, ანუ უნივერსიტეტში მოამზადა უნივერსიტეტმა მაღალ დონეზე სპეციალისტი, იქვე ჩაატაროს სახელმწიფო და სასერტიფიკაციო გამოცდები. პროფესიაში რომ შემოდის ადამიანი და ხდება მასწავლებელი, მას უკვე გამოცდა აღარ უნდა ჩაუტაროს. გააუქმეთ ამდაგვარი მასწავლებლის სახლები. გააუქმეთ. Მე ესეც კი მივიტანე ეს წინადადებები მასწავლებლის სახლში და მითხრა რომ ბატონმა ბერიკა მითხრა რომ მინისტრმა მივიტანე ამ წინადადებებს. Სულ სხვაგვარი შინაარსის მასწავლებლის დახელოვნების ინსტიტუტი რომ ქონდა, აი ისეთი ინსტიტუტი თუ კი დავარქვათ მასწავლებლის, მაგრამ სხვა ფუნქციები. Რესურსებზია ახლა საუბარი, სახელმწიფო, მთავრობა, პარლამენტი ამბობს, რესურსები რესურსებიო. Რას აძლევს სახელმწიფო, რა რესურსებს გაძლევს თქვენ მასწავლებელს? Არაფერს. Მე აი ვეცდები რომ შემდეგ გადაცემებზე ჩავატარო ეს გადაცემა კონკრეტულად რესურსებთან დაკავშირებით და იქ დეტალურად გავიაროთ თუ რას უნდა აკეთებდეს სახელმწიფო და როგორი სხვადასხვა რესურსებს უნდა აძლევდეს სახელმწიფო, უნდა ქმნიდეს თავისი ინსტიტუტები და აძლევდეს სკოლას ამ რესურსებს. Ჩვენ მოვითხოვოთ, ის მაინც მოვითხოვოთ, რომ საგამოცდო მასწავლებელთა საგამოცდო ტესტები დაბეჭდონ. Ეს ყველა ქვეყანაშია, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში. Წლობ როგორც პროკურორების ტესტები იბეჭდება აქ, როგორც ადვოკატების ტესტები, როგორც ექიმების ტესტები და იციან იმ ხალხმა წლების განმავლობაში დევს ის ტესტები და იმ ტესტებით მეცადინეობენ და აბარებენ. Აი ეს იქნება პირველი მოთხოვნა და ყოველგვარი გამოცდა შეწყდეს. Სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. Გადაცემის თემა იყო მასწავლებელთა საკადრო პოლიტიკის რეფორმირების კორუფციული სქემა და ანუ მასწავლებელთა მოკლედ თუ ვიტყვით სქემა კორუფციულია. გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა ბატონი დავით ფერაძე, განათლების ომბუდსმენი, ხოლო მედიაკავშირი ობიექტივის სტუდიაში მიდიოდა ჩემი საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ. Ხოლო მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანანა ნიკოლაიშვილი ვიყავი თქვენთან ერთად 50 წუთის მანძილზე. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. გვიყურებთ. We'll be right back.